მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. დახმალი? აბა. დახმალი კიდე ერთ გამოიერ საბათობა. არა. გადავიდე ერთ სამშაბათს. მე დალუკული არის. და ანუ ეს თქვენ თვითონ შეიკერით იყიდეთ თუ როგორ მოგვიყვეთ ეს დეტალები. რეკლამა გამომივა რომ დავასახელო ფირმა, მაგრამ ცნობილი ფირმა არის თბილისში, რომელიც ჩოხებს კერავს. ის არ სრულული ექნება, სხვა ეროვნებისაც დაშვებულია ამ თავიანთ ეროვნულ დასაცმელში ყოფნას. ასე რომ ეს არის დემოკრატია. ხოთ წელიწადში ერთხელ ან წელიწადში ორჯერ თუ გამოცხადდება ესეთი დღე და დავამკვიდროთ ამ პრაქტიკას, ძალიან კარგი იქნება თუ ვივლით ამ სამოსით იმ დღეს და იმ ორ დღეს დავუშვათ და ამით პოპულარიზაციას გავწოთ, უფრო ლამაზიც იქნება, უფრო არაორდინალურიც იქნება. ყოველ დღე მართლა ესეთი ჩიხტიკობები ცრიანული ცოტა გამიჭირდება, შესაბამისად გამიჭირდება ამ კანონისთვის ხარის დაჭერა. თუმცა ძალიან ისეთი ჩემთვის ძალიან სასიამოვნო ინიციატივა, რატომაც არა, თუ ასე არ მივიღებ, შეიძლება მივიღოთ სხვაგვარად, ანუ ისე ვთქვათ, როგორც მე ვამბობ, ან შეიძლება უფრო უკეთესი ვარიანტი შემოგთავაზოს ვინმე და ძალიან საინტერესო იქნება. რატო არა, ძალიან ლამაზი იქნება, წარმოვიდგენია იმ დღეს ყველა დეპუტატი და სხვა ჟურნალისტების ლამაზები იქნებით ერთ დღეს, რომ ყველა ეროვნული ტანსაცმლით გადავწყვიტოთ, რომ მოვიდეთ პარლამენტში.